თვითიზოლაციაში მყოფი პირებისთვის საკვებით დახმარების პროგრამა გრძელდება. მის შესახებ განცხადება კასპის მუნიციპალიტეტის მერმა გააკეთა. როგორც ვახტანგ მაისურაძემ განმარტა, პროგრამის სარგებლობა შეუძლია პირს, თუ ის კორონავირუსით ინფიცირებულია ან კონტაქტის გამო არის თვითიზოლაციაში გადასული. მისივე განცხადებით, ამ შემთხვევაში კასპის მუნიციპალიტეტში რეგისტრირებული პირები მერიისგან სურსათს საჩუქრად მიიღებენ. პროგრამაში ჩასართავად მოქალაქემ კასპის მერიის ცხელ ხაზზე უნდა დაარეკოს, რომლის ნომერია 0371-22-24-48. კასპის მუნიციპალიტეტის მერის ვახტანგ მაისურაძის თქმით, აღნიშნული შეთავაზება პანდემიის დასრულებამდე გაგრძელდება. COVID პანდემიის დროს ეხლაც გვაქვს მაგალითად თვითიზოლაციაში მყოფმა ადამიანმა ოჯახმა რო დარეკოს რომ თვითიზოლაციაში ვართ ან COVID-ი გვაქვს დადასტურებული და ვერ გამოვდივართ და გვჭირდება სურსათით დახმარება მყისიერად ხდება რეაგირება ჩვენ გვაქვს შეძენილი სასურსათო პაკეტი და ჩვენი თანამშრომლები მიუტანენ სახლში მიართმევენ სურსათს ბურღულეული შაქარი ზეთი და საკმაო რაოდენობა სურსათისა, ესე ვთქვათ, შეიძლება მთლიანად ვერ იყოს ამ პანდემიის თვითიზოლაციის ორკვირიან 12-დღიან პერიოდში, მაგრამ თუ საჭიროა და მოითხოვა მეორეთაც დახმარება და სოციალურად გაჭირვებულები არიან